გამარჯობათ. მოდით დღეს ვნახოთ ჩვენი წინაპრებისგან ინფორმაცია, რაც ამ მომენტისთვის საჭირო არის, რომ იცოდეთ. ის ადამიანი, ვინც ამ ვიდეოს ნახავს, რა ინფორმაციას აწვდის თავისი წინაპარი. გამოიწერა ჩემი არხი ენერგობალანსირებისთვის. არსებული თქვენი წინაპარი ამ მომენტისთვის, რასაც გეუბნებათ, ეს არის მდგომარეობა, რომ სულ მალე თქვენი, ასე ვთქვათ, სირთულის მომენტი, რაც ამ მომენტისთვის გაქვთ, გადაილახება, ყველაფერი წინ გაქვთ, ეს არის მდგომარეობა, როდესაც აუცილებლად უნდა გაგიაროთ არსებული სიტუაცია, უსმინეთ შინაგან ხმა, შინაგან ინტუიციას, სიზმრებს მიაქციეთ ყურადღება, ყველაფერი უკეთესობისკენ შეგეცვლება უახლოეს პერიოდში. ეს არის შენი გამოცდის პერიოდი, რამდენად გაუძლებ, რამდენად მზად ხარ იმისთვის, რომ ყველაფერი უკეთესობისკენ შეგეცვალოს. მთავარი არის უფრო მყარად დადგე, ხშირად გახსოვდეს, რომ ჩვენ შენთან ვართ, რაღაცა მომენტებში შესაძლებლისაგვარად ეცადე, რომ მოგმართო დასახმარებლად, ჩვენ ყოველთვის დაგეხმარებით.